იანა, ეხლა მე ქართულად მოვყვები ჩვენი მაყურებლებისთვის. ჩვენ გვესტუმრა სტუმრად ჩვენთან არის აფხაზეთიდან გოგონა 22 წლის დიანა, რომელსაც ტრავმულად ჰქონდა აორტის დისექცია, განვითარებული ჩამოვარდა, ეხლა ზუსტად არ მოვყვები მთელ ისტორიას. და ჩვენთან რომ მოიყვანეს, ეს მდგომარეობა იმდენად რთული იყო, რომ აორტის სარქვის მძიმესი ნაკლოვანება ჰქონდა და მიტრალური სარქვის ნაკლოვანებაც განვითარებული. მან სხვადასხვა ინსტიტუციებს მიმართა, სხვადასხვა ცენტრებს მიმართა, სადაც ყველამ უთხრა, რომ ეს სარქველი შესაცვლელია, ეს ორივე სარქველი შესაცვლელია და აღმავალი აორტაც უნდა შეგიცვალოთ. მოვიდა ჩვენთან, ეხლა 22 წლის გოგო, ჩემთვის პირველ რიგში ჩაერთო მექანიზმი, რომ როგორ შევინარჩუნო ეს სარქვლები, ხო? და გავუკეთეთ ოპერაცია, უნიკალური ოპერაცია მართლაც. აორტის სარქველი შევინარჩუნეთ, აღმავალი აორტაც შევუცვალეთ და მიტრალური სარქველიც შევინარჩუნეთ. ანუ ორივე სარქველი შევინარჩუნეთ იმის მაგერად, რომ მექანიკური სარქვლები ქონოდა, ეხლა აქვს ორი თავისი საუკეთესო სარქველი. და დღეს მოვიდა კონტროლზე, 4 თვე არის გასული ოპერაციიდან და იდეალურად მუშაობს ორივე სარქველი და რა თქმა უნდა აღმავალი აორტაც ეხლა ნუ შევცვალეთ და ის თავისთავად უკვე იდეალურ მდგომარეობაშია. და გილოცავ. შენ კმაყოფილი ხარ? Как там? Ты всё хорошо себя чувствуешь, да? Отлично себя чувствую. Можешь снять ее, она тоже будет. Хочу поблагодарить вас. Огромное спасибо за подаренную жизнь, новую жизнь. Спасибо. Я начинаю жизнь заново, сначала. Вы врачи. Давай я тебя обниму. Вы врачи от Бога, честное слово. Спасибо вам большое.